ახალდორში ქართველებს ოსური მილიცია ანდარის წორების მიზნით აკავებს ბოლო ორ თვეში 200 ფაქტი მოხდა. დაკავებების მიზეზი 90-იან წლებში ჩადენილი დანაშაულებია, თუმცა ცხინვალის კონფლიქტის დროს მომხდარი მძიმე ფაქტები ახსოვთ როგორც ახალდორელებს, ისე ლიახვის ხეობის ქართველებს. ექსპერტები მიიჩნევენ, რომ დანაშაულების გამოძიება აუცილებელი იყო და შესაძლოა კონფლიქტის განვითარება შეეცვალა. ამ თემაზე სიუჟეტი სპეციალურად მეცხრე არხისთვის გაზეთ რეზონანსი ჟურნალისტმა მარი ოთარაშვილმა მოამზადა. დაპატიმრებები ანგარიშ წორების მიზნით. ახალგორელ ქართველებს ოსური მილიცია დროებით აკავებს და პირობითი სასჯელი თათავისუფლებს. ბოლო ორ თვეში 200 ფაქტი მოხდა. დაკავების მოტივად ოსური მხარე 90-იანი წლების კონფლიქტის დროს ეთნიკური ოსების მიმართ ჩადენილ დანაშაულებს ასახელებს. იმ დროინდელი მძიმე ფაქტები რაიონში დღესაც ახსოვთ. კომუნჯი ქალი იყო ოჯახის უფროსი, ის ქალი დაიჭირეს მიაბის ხეზე და შვილებს რო სცემდნენ გარეთ, იმას აყურებდნენ. თი კაცი ცემისგან ისეთი ცუდად შეიქმნა, რომ აი და ინვალიდდა რა და მე მალე მოკვდა ახალგაზრდა ასაკში. ასეთივე მძიმე ფაქტს გიორგი ეკალაძის შესახებაც ეხსენებენ. დღევანდელ დევნილს გაუპატიურებაში ადანაშაულებენ. თავად ეკალაძე ამ ბრალდებას სიცრუეს უწოდებს, თუმცა ამბობს, რომ ახალგორში სწორედ ანგარიშ წორების შეშით ვერ ჩადის. ექსი ყველაფერი არის ტყუილი, არავითარი დაწიოკება იქ არ ხდებოდა. რომელი ოსიც იმსახურებდა, ის უნდა წასულიყო რაიონიდან. ბევრი მძიმე დანაშაული და დევნა ლიახვის ხეობის ქართველებსაც ახსოვთ. ერედველი დევნილი ამბობს, რომ წლების განმავლობაში ოსების მხრიდან მუდმივად განიცდიდა შევიწროებას. ოსებმა დაგვაწიოკეს, გამოგრეკეს. რასაც აქვიან, აი ესე აგვაღებინეს ხელი სახკარზე. ჩვენ მიწა-წყალზე არიან ოსები და ჩვენ უნდა დაგვისტორონ ანგარიში, ჩვენ მიწა-წყალზე ცხოვრობენ. 90-იანი წლების დანაშაულები მასშტაბურად არც თბილისს გამოუძიებია და არც სამხრეთ ოსეთის დე-ფაქტო ხელისუფლებას. ექსპერტს კავკასიის საკითხებში მამუკა არაშიძეს მიაჩნია, რომ ფაქტების გამოძიება აუცილებელი იყო და ამას შესაძლოა კონფლიქტის ისტორიაც კი შეეცვალა. ორი მსხვილი ტრაგედია, რომელიც გამოძიება საქართველოს ქართულ მომხარემ აწარმოა. ერთი იყო ზარის გზაზე ქალები და ბავშვები ცალსე ავტობუსის დაცხრილვა ქართული შეიარაღებული ძალების მხრიდან და მეორე იყო 13 ქართველი სამშვიდობოს მკვლელობა. ანგარიშ წორების საფრთხის მიუხედავად ახალგორში დღესაც ჩადიან ის ქართველები, რომლებიც შესაძლოა ანალოგიური მოტივით დააკავონ. ლიახვის ხეობის ქართულ სოფლებში კი ძველი დანაშაულის გამო პასუხს ვეღარავინ ითხოვს. ხეობა ქართველებისგან ჯერ კიდევ დაცლილია.